ქალაქის აჩქარებულ ყოველდღიურობაში გვავიწყდება ის სიმშვიდე, რომელიც ჩვენ გარშემოა. ხშირად ცხოვრების რიტმში ჩართულები ბუნების წესრიგს ვარღვევთ, რომელიც გარემოს გამოუსწორებელ ზიანს აყენებს. არ ვფიქრობთ იმ შედეგებზე, რასაც ჩვენი დაუდევრობა იწვევს. ეს გიორგი წმინდაა, სადაც მეორადი საბურავები იყრება, რაც ნიადაგს, ჰაერსა და გარემოს საფრთხეს უქმნის. დეკეტაში გვჯერა, რომ ერთიანი ძალისხმევით შევძლებთ, სამყარო უკეთეს ადგილად ვაქციოთ. გარემოზე ზრუნვა არის იმ სივრცის პატივისცემა, რომელიც სასიცოცხლო, ჯანსაღი ენერგიით გვავსებს, სადაც ქალაქისგან დაღლილები თავს ვაფარებთ და ბუნებასთან კავშირით ვტკბებით. როგორც კი გიორგი წმინდაში არსებულ დაბინძურებაზე გავიგეთ, თეგეტა მოტორსისა და თეგეტა გრინ პლანეტის ერთობლივი პასუხისმგებლობით ამ ტერიტორიის დასუფთავება დავიწყეთ. ადგილზე მოსულებს რთული რელიეფი დაგვხვდა და სამუშაო რამდენიმე დღეს გაგრძელდა. დღეს ეს ადგილი მეორადი საბურავებისგან სრულად გაწმენდილია. შეგროვებული ნარჩენი კი გადატანილია ტექნიკური რეგლამენტის შესაბამისად გადასამუშავებლად.